ბიჭო, რა გაქვს რა ფერ გავანაწილო ახლა ეს მითხარი, ახლა კაი დღეს წევედი ახლა ანზორიჩის ამბავზე. როცა იქნა მთელი ამბავი იქნება, ნუ ახლა აქ თამადობა მომიძებს თავისთავად ხვალ მერე დილას პახმელია. მერე სამსახურში მოსვლას რა აზრი აქვს, ეგრევე მივდივარ ნუგზარას გოგოს ქორწილში. თანავე ფიქრობ, რომ ნუგზარამ რახან გოგო გაათხოვა, უნდა წევიდი ამ ქორწილში, აბა მის გამაზვარ შეიძლება რა. კაი, ეს ნუგზარას გოგოს ქორწილი მეველია, მერე ზე პახმელია ისე, მაგრამ აქანა რა ვქნა ახლა, აგერ ნოდარი ნოდარისთან ვარ წასასვლელი, იქით ოთარისთან. საით გავანაწილო ახლა ორ დღე ერთ დღეში ორ ადგილზე რა ფერ გინდა მეხვიდე, მაგრამ რაღაცას მოდი ჯერ წავალ ნოდარისთან. ალბათ და მერე ოთარისთან გადავალ, იმიტომ რომ ასე არ ქვია. აქეთ უფრო გაიბომარელი იქნება. პაციენტებს გავუყო. პაციენტმა უნდა გეიგოს, აბა ნოდარი და ოთარი, მაგას ვერ გეიგებს, ნო, პაციენტმა უნდა გამიგოს, აბა რა უნდა. ხო, მოკლედ ამდე იმ კვირაში მოკლედ ამ კვირის იმა კაი გავარდი ახლა მე წევედი. წევედი ანზორიჩთან. აბა წევედი ახლა მე ვხედავ მე საქმეს და გამევიცვლი ახლა და გამარჯობა, ჯიჯიკო ექიმო. გამარჯობა. შეიძლება? მოგითხრა ახლა არ შეიძლება თქვა, შემოსული ხარ, მაინც და შემოდი. გარეთ არ გავხოლო. შემოდი რა იქნება, დაჟე მეჩქარება ძალიან და მითხარი უცებ, აბა რა შესაქმ. რა იყო ჯიჯიკო ექიმო? რა ვას უგეჩქარება, კაცო? დაგირეკავ, მეუნები იმას ხვალ მოდი ზეგმოდი. აქ მოვალ სულ გარბიხარ. და რა ვქნა, მითხარი შენგანაც ვარ, რა გავაკეთო? როდისმე არის ჩემი დრო რომ მევიდე? მითხარი რა გინდა თქვა, ჰე, დროზე ამოშაქრე, არ მინდა ახლა ეს ის რა ქვია, მეჩქარება. მეტი რა შესაქმე. ვერ ვარ კარგად. რაღაცა წამალი გამომიწერე, რაღაცა ვერ ვარ კარგად. კაი, მომისმინე ახლა მე გეტყვი შენ. ჩვენ დაგვჭირდება შარდის ანალიზი და ახლა ასე მევიქცე, დღეს შენ ჩავარ შარდის ანალიზი გამიგეთე. მოდი ხვალ და ხვალ მოგცემ დანიშნულებას. კაი. შარდის ანალიზი მაქვს წამოღებული. მაქვს, აგერა მაქვს შარდის ანალიზი. კაი, გასაგებია შარდის ანალიზი რო გაქვს, მაგრამ მომისმინე შენ მარტო მაგი არ გეყოფა. სისხლის საერთო ანალიზი დაგჭირდება. გააკეთე დღეს ახლა მაგი ჩაირბინე შენ ლაბორატორიაში ხვევით. მოდი ხვალ სისხლის საერთო შარდის ანალიზი მომიტანე და მივხედოთ საქმეს დაგინიშნავ ყველაფერს. შარდის ხომ მითხარი და სისხლის საერთოც არ მაქვს გაკეთებული. აქ არ მაქვს წამოღებული მაქვს, აგე ყველაფერი მაქვს. მომისმინე ახლა შენ რას გეტყვი მე? შენ დაგჭირდება მაგ ანალიზები კაია რო გაქვს, მაგრამ ფარისებრზე რო გადეიღო. გადამიღე ჩიყვის. ხო, გადეიღო ფარისებრი ჯიყვის ის მომიტანე რა ქვია და მოგცემ ერთიანად იმის გარეშე მარტო მაგას აზრი არ აქვს. წამოღებული მაქვს მაგიც. სისხლის საერთოც მაქვს წამოღებული. ფარისებრის მაქვს წამოღებული. მენჯბარძაყის მოტეხილობაზე თუ რამე იყო, ყველაფერი მაქვს წამოღებული. აი რაც მითხარი, ყველაფერი მაქვს წამოღებული, ერთი არა მაქვს მარტო წამოღებული გინეკოლოგის დასკვნა. და თუ საჭიროა მაგასაც გავაკეთებიე. მომეცი ბიჭო, აგერ მომეცი. ანალიზე გადავხედავ ამას, გადავხედავ მაცალე ერთი წანა. მომისმინე შენ. არ არის აქანა სახარბილო მდგომარეობა რა. სად იყავი ამდენ ხან? კი მაგრამ შეუჯახებ შენ. შენ გეძევდი ექიმო, საფესად ვიყავი, ერთი წელია დაგხდება, ვერ ვნახე, ვერ სანდა, რა ვქნა. ხო, კაი, არ არის პრობლემა, არც მასე იმათ არის ახლა. მოკლედ მომისმინე, მე ახლა გამოგიწერ შენ წამლებს. ხო. დაგიწერ აგერ წამლებს და ხო. მიხედი ამას, რა ქვია. ხო. ხო. აქ არა მივაწერი ახლა მე ყველაფერი ეს რა ქვია. რამდენჯერ უნდა დალიო? ხო. და ყველაფერი რა. ანალიზები მოვრჩი, ხო? არაფერი არ გუნდა მაგას. მოკლედ, აგერ არის ახლა მე გავრბივარ მეჩქარება შეგენაცვალ. შეგედე. აგერ იყოს ეს ამე. აგერ წერი ახლა ეს ყველაფერი რა ქვია და მაგერი მიიღე მაგ წამლები და მერე გამამიარა და მე წავედი ახლა. ბიჭი მოექიმო, მომისმინე ერთი წამით რა ბოდიში. ხო. ეს დღეს დავლიო? ხო, თუ გეიღვიძებ, შეოჯახა შემოვლო, ხვალაც გედალია რა, რა ის. მამუთა რა ხანა თუ გეიზის. ამას ვახლა იმ კარგი წინდე ვიცი, აკა აკა შეხედი ახლა ისა აბა ვნახოთ რანაირი იქნება. ბიჭო, მომისმინე. ამ ტბაზე ახლა პირველად ვარ, ჩვენ რა ხანა მოსული. ეს ამოვიყვანე, მაგრამ იჭირება რა მენე. ბიჭო, მომისმინე რა. ჩემი ეზოს წირო პატარა იამა. იქანა მყავს ბიჭო თევზი დაჭერილი და ამ ხელა წყალში მე შეიძლება ახლა ვეშაპი ამოვაგდო აქენა. მე ბიჭო ჟაკ კუსტო! წყალი დამანახე მე და მიერების საზროს არა იქ. აბა რა ზიზა ბიჭო შენ ვასწავლი ბიჭო გაჩემდი კაცი გაჩემდი ძმა. ასე იძახოდი შენ წინა შაბათ-კვირასაც და ვიყავი მთელი დღე იქინა ვერაფერ ვერ დავიჭირეთ. ბიჭო მერე რა იყო არ დავიჭირეთ მერე? რა დავიჭირეთ? რა ბიჭო? ჩემ რა ჯიში არ თემი. ბაში კიდე ვიჭირეთ ქვეყნის ვაუ. ბიჭო გაჩედი ნუ ხლიცინობ მაგ რაღაცას ბიჭო. ელა ვარა. ეი თევზაობა ბიჭო ხან დეიჭერ ხან ვერ დეიჭერ მასე კი არ არის სულ და სულ აჭერა სულ აჭერა. თევზაობას მასწავლი შენ. გაჩედი ბიჭო ერთი გაჩედი მალე მე გასწავლე თევზაობა და შე ბიჭო რა თევზაობა მასწავლე მე გასწავლე თევზაობა და იმდენი თევზი დაგაჭერია ამ ბოლო დროს ბიჭო ხო ხედავ ფოსფორია რათა კვალებიდან უკვე აბა ბიჭო აბა აცივიზნე რა კატასტროფი დონათე მღავე შეხედინი როცა მანქანა წამე ვედრაზე შემოგახტება გულზე თევზი თუ რას წინავ გაშალე მანკეს და ისრო რო გავშალო ანკესი მომაწოდე ბიჭო ჭია მომაწოდე მანქანა რა რომელი გინდა რომელი მინდა და ისა ნიორს შემოსხმული ჭია მომაწოდე რომელიღაცა წითელი იყოს წითელი მე თუ დავიჯერ და თეთრი ჭია ჯობი საკუთარ მომესი მომესი ბიჭო ჭია გამარჯობა გაუმარჯოს კაი საბუთები თუ შეიძლება რომ წარმომიგვინოთ მის საბუთები მის საბუთები მისი და ჭიის მისი საბუთები თქვენი ჩემი საბუთები რა მათ მინდა და ღვედის გარეშე იჯექი ნაპირზე შეიძლება ბატონო აქ თევზაობა გამოკრულია აბლა იმხელა ეგ და სათევზაო. აი ესე მზაობა არ შეიძლება, კაცო რა მოხდა რა რა არ შეიძლება თევზაობა აგერ შეხედე ანკესი გვიკავია ხელში და მაგალითად მომისმინეთ ამ ტბაზე თევზაობა არ შეიძლება. თევზი დაჭერა არის აკრძალული. შესაბამისად უნდა გამოგიწეროთ ჯარიმა და ახლა ბევრი არ უნდა. მომისმინე ერთი წამი ბიძია მე გეტყვი შენ. თევზის დაჭერა ხო აკრძალული? დიახ. კი ბატონო. ხო. სადმე უყურებ ხარ თევზს მერე? უყურებ? აბა ჩემ ჭია სადაც მინდა იქანა ვაბანავებ მე რა გინდა რა გამით ჭია თავისუფალია სადაც ჩაანლებ გავასეირებ გამოვაწერე გავასეირებ რა გინდა გამოცურავს სად არის თევზი არ არის ეს არის ჭიების პლაჟი იმე ვიჯე სხვა დაიჭირე იქანა ვიღაცა დამღალა ვიჯო ახალხმა დამღალა მომეცი წითელი ჭია უცნაური ისე. ბიჭო, რა უხაბრო ხარ, ბიჭო, არაფრის გაკეთება რა ფერ არ იცი. გაკეთე, ასე დეიგავე და ბიჭო, გადაობ თუ არა ფერ არ ვიცი. ვარ ცოტნია. აბა რა, ბიჭო. ეს რა უცნაური ისენია. ისე კაი ვქენით, ბიჭო, ხო იცი, შენ ვარჯიშო დავიწყე. რას ამბობ, ბიჭო, კაი კი არა, მაგარი ვქენი, ძმაო. ხო ხედავ, აი და დავაგდე ბიჭო ის წონა. თან იმას ავითავო რა ხლა ბიჭო, ჩატეთო რაღაცნაირად. 8 კილო მაქვს დაგდებული. ბიჭო, მაგარი თავდაბალი კაცი შენ. რატო? თავდაბალი. კარგი იყვარს ეს თქვა და იგი ბიჭო, პატარა ცოტა დავაგდე კი არა, ვერ გიცანი დღეს დილას მე. ბიჭო, მეთქვი ეს ბიჭია თუ ვინ არის ფართზე გადასაკითხე. ამას ეხა ჩაგარტყა რაღაცას თავში. რა ჩავარ? რა, ბიჭო, გეუნები დაგდებული მაქვს 8 კილო თქვა ბიჭო და რატო არ გჯერა ბიჭო? ბიჭო, მოვისმინე აგერ სასწაული კაცი რო ხარ. რო ეიწონე შენ მაგ, მაშინ იყო ზამთარი. ბათიგები გეცვა, ბუშლატა, დაბამბული შარვალი, დიდი და ახლა გაცვია ბოტასები და მაიკა. და მაგია მარ 8 კილოს ხოვობა, გეიგე? ბიჭო, მომისმინე რას გეტყვი, იცი შენ? მე ადრე რო დავდიოდი ამ სამ წრეს კი არა, პანაშვიძე რო შევდიოდი, ბიჭო, პანაშვიძე სატირალში რო მივდიოდი, იქანა რო დავარტყამდი ასე გვტარს წრეს. იქ მტრის ყინულებს ვიდებდი, ასე მასე გული როა შემწუხებოდა. ხო და ახლა სამიჭრა დავარტყი, ხო ხედავ, იცი? არა, მაგ ამბავში მართალი ხარ, ის სული გვტარზე დაგონილი იყო, ვეთქვი, რატო შეთქი ოგული თურმე ცივი უნდა რომ ცივი მინდა და ვერ სუნთქავი, ახლა დავაგდე, წონა თხელი ვარ, ხო ხედავ, იცი? ბიჭო, კი, დაგედილგარებში რა ხო. ეხლა დის რა მინდა რო გითხრა. შენ მომისვით გარტყამა. ბიჭო, მაგ თემაზე რახან ჩამოვარ და ლაპარაკი, ბიჭო, რა მინდა იცი რო გითხრა. მოცილარ ხო არა შენ რომ მომცემ ბიჭო ზაურიას სინედრია დაღუპული და სატირალში რო არ მივირვინო არ შეიძლება და ბენზინი რო ჩავასხო უცებ მივირვინო ესე და სამოლაგე ბიჭო მე ქემა გოცილერი და ქემა გვცემა რა ზაურიას სიდედრის სატირალში თუ მიდიხარ და 20 ლარი თუ არა გაქვს რას მიდიხარ დაჯეკე და იტირე რა შენ არა გაქვს საქმე სატირლა თუ რა დაკები ერთი აქედა რაც ერთხელ 20 ლარი უნდა მომცე რა დამატირა და დამაზუა შეხედე ბიჭო ერთხელ არის 20 ლარი ბიჭო ყოველთვის ბოლოს იმაშვები მირეკა 20 ლარი ხო არა 20 ლარი ხო არა გაქვს ბანკი ვითახარ ბიჭო კაცი რა ის ბანკი ვითახარ რა ის ბანკი ვითახარ და ჯერ მესმეს გამოუშვებ თუ არ გიპასუხებ მერე რეკავ გადი ბიჭო დამანებე თავი გადი იმაშოდი ეგ და მართლა მოშოდია ივარჯიშები ბიჭო მომისმენე ზიგია შეხედე ეგერ იმ კაცს რო გარბის ის ბიჭო რას გარბის ოჯახა შენება ვანი ვანუა ვითვენი ჩვენი ვანუა მერე რატო გარბის ასე ბიჭო ამავე ბიჭო დატო ეგიცა ყოფილა და იმან გამოუწერა ის ვარჯიში რა იმინეო რა აუ რას გარბის ბიჭო ამას გოუმარჯოს გვეთმა იქალი ვინა იქალიც რას მისდევს ბიჭო მე უკან შეხედე ცოლია ბიჭო მაგის მერე რატო მისდევს ვიცი რატო და რატო ეგ დანიშნულებას რო აძლევს აი მას ვანიჩკას შოუს დროი გაბინე შეხედე ბიჭო რა ფერ შეიძლება ბიჭო მაგნერი ლაპარაკი პატიოსან ქალზე ბიჭო ბიჭო რადიო რა ვარ ექიმი ქალიები რა ფერი ენა გაქვს ბიჭო შენთან მოსული ვარ კიდე მე მაგ არც მინდა შენთან ვარჯიში და ისე გადაშან გაკიდა და ექიმი ქალი ბიჭო ჭიჭიკია გამიღე კარები მე ვარ ბიჭო რომელი ხარ ბიჭიკია ვარ ბიჭო გამიღე კარები გევიგე ბიჭიკია რო ხარ მე ხო არ ვიქნები გარედან მაგრამ რა იყო მითხარი რატომ რას მიბრახკუნებ ამ შუაღამეზე ე ბიჭო გამიღე კარები გეუბნები კაცო ძინავს ვერ გავაღებ ძილშიც დაიწყა სასაცოდაო ლაპარაკი გამიღე ბიჭო კარები ვაღებ ხო ვაღებ ჯანდაბა შენ ეი ბეტი რა იყო ბიჭო რო ჩამეიღე კარები და ჩამოანგრი ამ შუაღამეზე ბიჭო ბიჭო ჭიჭიკია მიშველე რამე გიხვეწები რა მიშველე რამე რა რა გიშველო ბიჭო მე ან მე რომ მომანდექი აქან ამდენი კილომეტრი გამეიარეთ მაგაცე ვერ გავდა უბანში შეგენი გიშველე ე ბიჭო შენ ახარ ექიმი და შენ უნდა მიშველო ახლა ისე რა თვინა კაცო რა იყო ბიჭო რა იყო ამ გამთენიას რომ მოვარდი სასწრაფოდ ადრე რა დეგემა ერთი წამი მაცავდე რა იყო ბიჭო გუშინ ღამე რო დამეწყო ფხანა მეფხანება ყველაფერი საერთოდ მაგრამ კვერცხები მეფხანება განსაკუთრებით ბიჭო გამევიგლიჩე ყველაფერი რა გაგიჟდება თორენია ეს კვერცხების დადებას დაიწყე უკვე. ე ბიჭო რა ის ღატაობა გეუბნები მიშველე რამე თქვა კაცია რა ხარ ბიჭო. კაი მომისვინე კითხოს დაგისვამ ახლა შენ და მეც სწორი მასო. მიდი. მომისვინე და ვიწყოთ ახლა მამა შენ რა განათელი რა გაიგაცი იყო ბიჭო გადაიცვალა უმბლნელად ასე. მამა შენ სახარი ხო დაგიტოვა შენ? სახარი რა არ დამიტოვა ბიჭო. გამზიალეო. რა მაგარი საქმე დამიტოვა, კაცო, რა გინდა, რა ჩემ. კაი, არაფერი, კაცო, აგარაკი ხო დაგიტოვა. აგარაკის დამიტოვა, კაცო, აგარაკი დამიტოვა და თავის აუზით და თავის ყველაფრით, კი. ო, მაც არ გერღიდულობ, რა ძალიან დაღწერ არ მინდა. გოგო ხო გაათხოვე, შენ გენაცვალე. გოგო გაათხოვე, კაი ბიჭს აკვა ძალიან, კაცო. ხო. თავის ბიზნესია, გამბიშტო ყველაფერი. რა გინდა შენ? ბიჭი ხო მუშაობს იმაში რა. მერიაში და დააწინაურე, რა სხვათა შორის. დააწინაურეს, კაი, მანქანა ხო ყავს გამზიალებული, კაი, ყველანაირად, კი. მანქანაც ყავს, ბიჭო, უმთავრო ღამეში ზიალებს იმერიანი და. კი ბატონო, შენ გენაცვალე, მერე მომხედი აქეთ ზამია. არაფერი სანერვულო შენ რა გაწყობილი გაქვს ყველაფერი და. დაჟექი შეოჯახაშენებულო და იმხარე გინდა ბეჭები ვიყიშის ხეს. მაგისთვის მაგვიზო ბიჭო ამ შუაღამეზე. შენ გადაგადაქცენია კეთა. ჰიპოკრატეს მიეცა ჩემი ცოდვა. ამას რო კაცი დიპლომს მიცემს ახლა. ეგი ახლა ნორმალურია, ბიჭო. აუ, შენ გენაცვალე ნაზიგია მე? რა ფერყავას აკეთებ, გოგო? ეგი რა არის, რა სასწაული არის, რა სად არ დამილევია ყავა, მაგრამ ამნერი ყავა არ მინახავს არსად, მაგარია ძალიან რა. ჩაია ეს, ჩაი. ჩაია? რა ვიცი, გაზო, ჩაია თუ ყავა, მე გემომწოს და რა. აი. თუმცა არც მიყვარს. შენ ჩემ გაკეთებულ საცივს და ლობიოს ვერ არჩევ ერთმანეთისგან და ახლა ჩაი და ყავა თუ აგერი არაფერი არ მჭირს. კაი გაცე. გოგო, რა უნდა გითხრა ახლა მომისმინე? მე ვიფიქროთ ახლა ჩვენ რაღაცა და უფრო ხშირად უნდა შეხვდეთ ერთმანეთს რა, ჩემო ტკვილო და ჩემო შაქარყინულო რა. მე რა მეტი? ნუ ვიფიქრე ახლა, მე ვერაფერს ვეღარ მე ვიფიქრებ, არ ვიცი არაფერი. გოგო, მე ვიფიქროთ რაღაცა შენქმარს რაც ხა სამსახურით ავაწყებიოთ რაღაცა კაცო. ბიჭო, ორ სამსახურში ქემუშაობს და ახლა კვირაში მერვე დღეს ვერ ჩავაკვეტებ. ახლა მაშინ რა უნდა ვქნათ ახლა რაც ხა მე ვიფიქროთ კაცო. წამოდი ახლა ჩემო სიცოცხლე და გადავინაცვლოთ სიყვარულის პოლიგონზე. არ მასვენებ, გოგო, ეგ ტემპერამენტი და იგი. შენ მეის, შენ რა სიტყვი ხოლმე ეწევედი? წამოდი ახლა მე ჰე. ვინ არის გოგო? არ ვიცი. ვინ უნდა იყოს ახლა მამკალით ვიღაცა მაქანა. ბიჭი ხო არ არის გოგო? უიმე ისე დედა ჩემი სიკვდილი. ქე მითხრა ადრე მოვალო, მაგრამ დამავიწყდე რომ ეთქვა. უიმე რა სიკვდილი? რა გავაკეთო? სად უნდა? ჭიჭი არის გოგო, ახლა უნდა მეუნებოდე გოგო, მაგა. დამავიწყდა და მამკალი თუ გინდა ახლა რა ვიყო? რა ვქნა საწევი? აგერ რო შეხვიდე აქანა. არა, მაქიდან არ. აქედან ფაჟდი რო გადახვდე? შენ ხო არ გადარეულ ხარ? მეშვიდე სართულზე ვცხოვრობთ. მე გეკიდა და ხო გადახვდებოდი იგარა გოგო. რა გაიშველება მაგას? რა მე ვიფიქრო ახლა საწევიდე. მეიცადე, მეიცადე. მე იყენა გამშავალ ამაში. არა, არა. მაგიდაზე რო ახვიდე. პიტომ ელექტრიკი ხარ. ელექტრიკი კაი აზრია გოგო, მიდი. ჰე. მაგიდაზე. ამაზე ავალ აქანა, ჰა. აქ ჯობია. მაშინ სკამზე უნდა ახვიდე. ჰე, მიდი. მე ისა გაშერი არ გამოვარდე გოგო. არა, ნუ გეშინია, ჰე, ჩქარა, ჩქარა. გინდა. მე ისა გინდა ჯიჯიგიას მოუგლივარ, ახლა გინდა იმას. მოდი, მოდი. ჯეს. მიდი, მიდი, მოდი. ოი, მიდი. ვაიმე. ასე. მოვდივარ, მოვდივარ. მოვდივარ. სადა ხარ შენ რო აბრახურებ და მაკაკუნებ აგანა. აი რა გაყირებ, კაცო, აივანზე ვიყავი და ვეღარ მევედი. აივანზე იყავ, შემოვწი 10 სანტიმეტრი წყარებს შიგნით იმდენი. მოდი, მოდი. გამარჯობათ. გამარჯობათ. ეს ლედნათურები გაქვთ ხო ამას დაყენებული ხო? ლედნათურები? ხო, გეტყო. ელექტრიკია. ვინ უნდა იყოს? საცხა აგერ მოკლე მოახთინა და დავრეკე რაღაცა კომპანიაში და აგერ გამოაგზავნეს ელექტრიკი. რა იყო? ელექტრიკი? ხო. რა მიყავს თუ ის? ამ ბოლო ორ წელიწადში სამჯერ შევიცვალეთ ქალაქს. საცხოვრებლად. ეს ელექტრიკი სულ ერთი და იგივე, რატო? ჰა? იზოლაცია გექნება მე მინდა ნეკანა. იზოლაცია გიმოთმა. ელექტრიკი რატო არის ერთი და იგივე? ა გარტყავ. გაუმარჯოს ბიჭი. გაუმარჯოს ბიჭი. რა შობი რა ვახარ ბიჭი? კარგად, რა შობი? ამდენ ლაუთენია სამი ხო? სამი ვარ ბიჭო და მამაჩემის სასაფლაოზე მინდა მივიდი არ ყოფილვარ გაიხანია და ადგა ნაცელი და გადავხედავ რა ხდება. რა გინდა ამდენ ლაუთენია რა გინდა? ლაუთენია რა დაგერილი აქვს როგორ წასული იქნება რა გინდა რა ენა გაქვს რა ენა გაქვს ჩაგარტყავე. ბიჭო. აი კაცი იყო მაშინ რაც ხონოს ღერთან. მე რომ ეცალოს გეწამოქვებოდი ახლა, მაგრამ ამ ცალია. აბა რა ბიჭო, მაგარი კაცი იყო რო. მაგარი კი არა, მაგას რო დეეტოვებია, ეს მაგის გამართული ჩემს სოფლის მეურნეობის იგენ თემები იგი. ხო, ხო. კაცი იყო აქ. ხო არ ვიცი ძმაო რა. მაგარი კაცი იყო მართლაც. ბიჭო, რა მინდოდა ერთი თან ბარემ რა ხარ გნახი აგერ. ხო, გაგი. 200 დოლარი ხო არ გექნება შენ რომანსეს ხო ძმაო და კიტრობაზე გადაგიბრუნე. კიტრობაზე რას ნიშნავს? რა და კიტრობამდე მას ესქრა შემოვახე კიტრი რა. შევიგეში ბაღებში ამაში დაგიბრუნებ უკან ისევ ზამია. კი შენ გენაცვალე, კი მაგ 200 დოლარი რა პრობლემაა. შენ გენაცვალე. შაგირიცა ანგარიშის სქემა შენ და ყველაფერი. კი ძმაო, კაი ზამია, მადლობა მაშინ შევიქცევ, მაშინ ავასასახლეო აპადროებით. მიდი მე ვერ მოგყვები ახლა არ მსალია თორე. რა ნომერი აქვს ამ რა ის აქ? საქართველოა? გაუმარჯოს ბიჭიკის. გაუმარჯოს ჯიგია. აუ არ მითხრა ახლა კიდე სასაფლაოზე მივდივარ არ გამაგიჯო იცი. გაგი რა ყოველ დღეს მოვაჩე სოციალური ხო მაშინ არ ვრახულობდი მე ყოველ დღეს სასაფლაოზე გვარვებდი რა ოხერი ხარ. ხო ოხერი რა შე ბიჭო გამოსულ გამევედი ახლა გერ ბიჭო შენ 200 დოლარი მინდა რა. 200 დოლარი და მე თქვი იქნა ნახო ჩემიანები ვინმე ბიჭები რაღაც უცებ დამჭირდა რა 200 დოლარი და მართლა გუშინ სულ დამავიწყდა ვეღარც მოგწერე მადლობა ძმაო ჩამერიცხა ის მოლი და არ არის პრობლემა. დაგიბრუნებ იმას კიდრობა. ხო და შენ რა მინდა იცი მარე მაგერა ხარა 200 გებომეც გუშინ და ხო არ გექნება შენ 200 და მოგცემ კიდრობაზე 400-ივეს ერთად ხო. ანუ კიტრობაზე კიდრი რომ მოვა მე იყვან ამ კიდს და რო გაყიდი მაგას მეუნები ხო? ხო, კი, კიტრობამდე მინდა ძმაო და მაგის რა დაგვიანდება. კი, ჩაგირიცხა. კი, მაგ ახლა ფისკალობით არა რა. შენ გენაცვალე მე რა ხარ არ მომიწია ხა სირვილა წავალ მაშინ მე გევიქცევი ზო საქმეა. მიდი შენ გენაცვალე. აი, მადლობა ბიჭო, ჭირებე შენ. საწევიდა ბიჭო ეკაცი აქანა აგდია სულ ამ დროს და დღეს არ არის მაინც და მაინც ხო გადევირია ბიჭო კაცი. აა გაძუმბალო. ბიჭო რა იყო შენ უძილობა ხო არ ჩირს გამაგები ამ დილა უთენია რატო დგები სულ გამაგები. ბიჭო რა უძილობა კი არა რა მინდოდა მე თქვა რა 200 დოლარი დამჭირდა სასწრაფოდ ბიჭო. სასწრაფოდ ჭირდება 200 დოლარი და ბარე შენ ახლა მაგ 400 ხო მაგ შენივალი? ხო. 200 ჩამერიცხე კიდე ძმაო და კიდრობამდე მჭირდება მეტი კი არა და დაგიბრუნებ უკან 600-ს. ბიჭო ჯიჯიგია. ბევრი დაგიგროვდა შენ რაღაცა მავალი და მაკიტრი რო არ მევიდეს. მე რა ვერ გადაიხდი რა? რა ვიცი კაცო 600 დოლარი დაგიგროვდა უკვე და რო არ მევიდეს კიტრი რას ისა მე? რას მელაპარაკე ბიჭო შენ? კიტრი რო არ მევიდეს შენ არ შენ 600 დოლარია და უიმე ბიჭო კანდევირი. დავგარგე 400 მე მგონი. რა შევ, ქალო. შეხედე ამას. რა გინდა ბიჭო აქანა? რამდენჯერ გითხარი სამსახურში არ მოხვიდე თქო. აი, შეოჯახა შენემრო, სამსახურში მოგაკითხე, ჩემ ცოლს სამსახურში მოხვიდე, დეიქსა თუ არ ვარ ახ გამოსაჩენი და ისა ვარ, რა ქვია, შეუხედავი ამნაირი. ბიჭო, რომ გეიგებენ, გათხოვილი ვარ. ვიღა მომიტანს მერე შოკოლადებს და კაი რაღაცეებს. საღამოს სახლში რომ მომაგ და რო უყაყუნებ მაგ ჟანგიან ყბაში. მე ზაგირებ შოკოლადის გარეშე არ ვარ, ლამაზი თუ ვერ მევიდი ახლა. მაგე ალედელორი გალიჯავდა ბინომა და საცხალის ვინც ხა ჯიჯიგია ყოფილა ქუთაისის ჩემზე მეტი სიმპათიური და ლამაზიო. ნუ არ 200 წელი. რა რო გეილექსე. არ დაგეზარა ფეხით რომ მოხვედი. მომისმინე ახლა რაღაცა მაგ შენთან ასე დელიკატური საკითხი გადასაწყვეტ და შენს გარეშე მე მაგას ვერ გადავწყვიტავ და ას ტელეფონში მინდა და მე თქვა და მე მედი მაგით. ჩქარა რა ხდება მითხარ. გოგო რა ხდება და მანანია რო ჩემი დირექტორი ხო იცი? ხო, კი. ხო და რაც ხა მაგან დამიწყო იქიდან აქედან რაც ხება და ეს და ობასავ და რაც მეუნება. ნო, რა იო? ისო ჩემთან ერთი ღამე სანაცვლოდ ჩემთან თუ გაატარებ ერთ ღამესო. მანქანას გჩუქნი. კაი, ახლა კაი. ნუ მაიმუნობ რაღაცა შენ გენაცვალე ერთი საქმე. მაიმუნობ კი, მანანიას თავს გებიცები თუ კი არა და შენ თავს ვიცავარ, შენ თავს ვიცავ თუ ვინ არის მანანია, კალო, ვაფშე არ ვიცი. ხო და მოკლედ ასე არის ჩემო ტყუილო და მურაბა და შენ გარეშე მე მაგას ვერ გადავწყვიტავდი. შენ თუ იქნები თანახმა, ვაჩუქებ იმ ერთ ღამეს. კაი. კაი. ჯანდაბას შენითა. მხოლოდ იცოდე ერთი ღამე. მეტი არა. სამაგიეროდ მერე მთელი ცხოვრება მანქანით ივლი, ა? რა არის ვიფიქრე რა. არ მე შენ არ გიღალატებ მანანიას. კაი. კაი. ერთი ღამე ღალატად არ ითვლება. მოდი აქეთ მეიციე. მოდი აგე, მოდი, მოგაწესრიგო. აჰა, ასე გალამაზდი, რაც უფრო მოაწონებ თავს, უფრო კაი მანქანას გიყიდის. ის რა ქვია, ვიაგრა დალიე მაინც ისე ყოველი შემთხვევისთვის და მომისმინე. შენ რო იცი სექსის დროს ანეკდოტების მოყოლა დაანებე მაგ საქმეს და ანუ ერთხელ მომიკეთე რაც ხარ აბა შენ იცი არ შემარცხინო არ მინდა ახლა ის და შეგარცხინო არ შემარცხინო ის მაცალე კაი წევედი მე და ხვალ მოვალე. მაგიტაზე შეხედე კალო რა მანქანა მე ვინ ეს ბედური გამაგებია. კაი ახლა ნუ გადეირები ჭიჭიბია ჩემო სიყვარულო. ეს ჩვენი მეზობელია. გვერდით კორპუსში ცხოვრობს იქანა. გარაჟის მეპატრონია რა იყო. მერე მანქანას რომ მიიყვან გარაჟი ხო? გვინდა და მე მგონი არ უნდა მოუთხრა.